მოგესალმებით. დღეს პარასკევია, რაც ნიშნავს იმას, რომ პალიტრატივის ეთერში ჩვენ ვიწყებთ ძალიან სახალისო, ძალიან მხიარულ გასართობ შოუს მიმიხვდი. დღეს ისევე როგორც ყოველთვის ჩვენ შოუში მონაწილეობას 6 თქვენთვის კარგად ნაცნობი და საყვარელი ადამიანი მიიღებს, 3 წყვილი, რომელიც დაუპირისპირდება ერთმანეთს და იბრძოლებს გამარჯვებისთვის. თამაშის ბოლოს ჩვენ 2 წვილს ჩვენი თამაშის წესების მიხედვით ვემშვიდობებით, ხოლო დღევანდელი გამარჯვებული უკვე ავტომატურად გადადის ნახევარფინალურ ტურში, სადაც რეალური შანსი ეძლევა იმისა, რომ გახდეს კიდეც ჩვენი შოუს გამარჯვებული და დაიმსახუროს ჩვენგან არაჩვეულებრივი პრიზი 2 კაციანი დაუვიწყარი მოგზაურობა. ასე რომ შემოგვიერთდით, მე გვპირდებით, რომ წინ ძალიან ბევრი ხალისი, გართობა და მხიარულება გელოდებათ. იყავით პალიტრატივიზე, კარგად მოკალოდით ეკრანებთან, შეარჩიეთ თქვენი ფავორიტი წყვილი და უგულშემატკივრეთ მათ თამაშის ბოლომდე. ჩვენ კი დავიწყოთ, ჩვენი სტუმრები უკვე ჩვენთან ერთად არიან. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით და იღებთ მონაწილეობას ჩვენ თამაშში. სანამ გადავიდოდეთ წესებზე, გეტყვით, რომ ყველაფერი ძალიან მარტივია და დარწმუნებული ვარ, არაფერი არ გაგიჭირდებათ და შეიძლება მსგავსი თამაში ბავშვობაშიც ან დიდობაშიც გითამაშიათ კიდეც. მანიკა, მაინტერესებს, რამდენად აზარტული ხარ და თუ გიყვარს საერთოდ მსგავსი ტიპის თამაშები? აზარტული ვარ ძალიან. მსგავსი ტიპის თამაში, მითამაშე ოღონდ ღრმა ბავშვობაში. ანუ გუშა დიდი ხანია, ანუ ამის მცდელობა ცოტა წამოვიზარდი, აღარ მქონია. მაგრამ აი დღეს გავიხსენებ ბავშვებს. სხვა შორის ამ თამაში ძალიან მნიშვნელოვანია წყვილები რამდენად გაუგებენ ერთმანეთს კარგად, იმიტომ რომ ხო და თქვენ ვიცი რომ რაღაცა კარგად გაუგებთ ერთმანეთს, დარწმუნებული ვარ. მარიკო, შენ რამდენად ხარ აზარტული, გიყვარს საერთოდ მსგავსი თამაში? ძალიან აზარტული ვარ, მაგრამ არ მიყვარს წაგება და ვნახოთ აი როგორი რეაქცია. ანუ ბოლომდე იბრძოლებ პირველობით. რა თქმა უნდა, ყველანაირად ვეცდები რომ ყოველ შემთხვევისთვის ნახევარფინალში მაინც მოვხდე. ან მესამე ტურამდე მაინც მივაღწიო დავით. შენ უგნუგათებენ თამბატონები. ჯაბა შენ რა სიტყვი, ვის თვლი ხა კონკურენტად ამ წყვილებს შორის? ჯერ ხო არ ვიცი რა. პირველი ჯგუფი მგონი უკვე გვჩვენებს. კაი თამაში. ყველანი ძალიან მაგარი. ეს ნამიოკობანა მე მომწონს. აი ხლა სიამოვნებით თამაშობ ხოლმე სამე რომ მივდივართ ხოლმე გასტროლზე, მაგრამ დრო გადის ფანტასტიკურად და კაი თან ტენისავარჯიში ვარ. მე წინასწარ გეტყვით რომ ყველა თქვენგანი ძალიან აქტიურად ჩაერთვება და შევა აზარტში, დარწმუნებული ვარ, როგორც წესი ესე ხდება ხოლმე. სოფო, შენ რამდენად გიყვარს მსგავსი თამაშები ან თუ გითამაშია? შევა მიყვარს, მაგრამ ძალიან აზარტული არ ვარ. არ ხარ. პრინციპში ესე თქვა არც ისე ძლიერი მოთამაშე, მაგრამ ნახოთ. ეს ნორმალი ესა მიღაბია. ვარ არა, გიცელი არის. წინასწარ თამაში დაწყებამდე რამე რჩევას ხო არ მისცემ თქვენს მოწყვილეს? რჩევას? ხო, მითხარი რა. არა, კი, გეტყვი, აი თუ აი წარმოგიდგენე რომ რაღაცა ძალიან კარგად ამიხსენი და მე მაინც ვერ მივხვდი. და ამ დროს შენ მოგინდა რომ რაღაც თქვა ჩემზე, აი არ მოგერიდოს პირდაპირ. ამ შევას გასაგები. და მე შევეცდები რომ აზარტული ასე ვფიქრობ. რა, აზარტული არ ვარ, უბრალოდ სპორტული ჟინი მაქვს ხოლმე. აზარტი რაღაცა უფრო აი სპორტული ჟინია. აი მანიკა მასოვარ ესე იგი ხარ. ესე ყოფილა. ძალიან კარგი, პრინციპში მეტნაკლებად ყველა თქვენგანი ყოფილა აზარტული, რაც ამ შემთხვევაში ძალიან გამოგადგებათ. მე გისურვებთ წარმატებებს და თუ წინააღმდეგი არ ხართ, დავიწყოთ თამაში და ვიწყებთ პირველი ტური. ჩვენ თამაში 3 ტურისგან შედგება. თქვენ ხედავთ, რომ მე ხელთ მაქვს კალათი, სადაც დაახლოებით 60 ან შეიძლება მეტი პატარა ფურცელია თავმოყრილი. სადაც წერია თქვენთვის კარგად ნაცნობი პიროვნებების სახელი, გვარი, შეიძლება ეს იყოს ფილმის გმირი, წიგნის პერსონაჟი, პოლიტიკოსი, მხატვარი, მსახიობი, მომღერალი და ასე შემდეგ. თუმცა მთავარი ის არის, რომ უცხო არავინ არ არის და ყველა თქვენგანისთვის ძალიან კარგად არის ცნობილი, ყველა დარწმუნებული ვარ. ერთი წუთის მანძილზე პირველ ტურში, რაც შეიძლება სწრაფად უნდა ამოვიღოთ ფურცელი და თქვენს მეწყვილეს აუხსნათ, რამდენი სიტყვითაც გნებავთ. ანუ პირველი ტური როგორც წესი ყველაზე მარტივია და ქულების დაგროვებაში ეხმარება ხოლმე წყვილებს, იმიტომ რომ რაც თავში მოგივათ აზრად ამ ადამიანთან დაკავშირებული, თუ მომღერალია შეგიძლიათ წაუმღერო იმის სიმღერა. ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, შეზღუდულები პირველ ტურში არ ხართ, უბრალოდ უშუალოდ სახელსაგვარს უიტყვით და რაღაც მომხიბლ. უშუალოდ სახელსაგვარს უიტყვით და სხვა რაც კი თავში აზრად მოგივათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებული ყველაფერი შეგიძლიათ თქვა. თითო სწორი პასუხი არის თითო ქულა, ამიტომ რაც უფრო სწრაფად გამოიცნობს თქვენი მეწყვილე, უფრო სწრაფად ამოვიღებთ შემდეგს და შესაბამისად დავაგროვებთ მეტ ქულას.
თუ ყველაფერი გასაგებია, დავიწყეთ სოფოს და ჯაბას წყვილი. რასაც გავიცნობ შენ პატარა კალათში. თუ გინდა შენ თუ გინდა ძირს დააგდე ფურცელი, მოკლედ პრობლემა არა, როგორც გაგიმარტივდება. ისე აუსანი. კი, რაც შეიძლება მეტი უნდა გამოისმა. თქვენ ხელს ნუ შეუშლით, ნურც მიეხმარებით. დაჟინებული მზერით რომ დაჟინებული მზერით დაჰიპნოზებად შეიძლება პრინციპში. ინდა შენ ამოურია და მე შენ. სოფო თუ მზად ხარ, დავიწყოთ პრინციპში. მაშასე წამზომი ჩაი ჯაბა და დაიწყო. წავედით, ვაიმე. ეს ზუსტად იცოდი რომ ესე იგი აბა სწრაფად ცოტა. პარლამენტი ძველიც ახალიც სულ არის და სულ უკმაყოფილოა და სულ ოპოზიციაშია თავზე არა ნუჩქარო კაცო თავზე თმა არა აქვს კორჯერ არის ჩქარო თავზე თმა არა აქვს სულ უკმაყოფილოა ეხაც ოპოზიციაშია კიდევ უკმაყოფილოა სახელი აქვს ძალიან უცნაური კაცია კაცს თავზე თმა არა აქვს და აი კაცია ჩვენი მეგობარი კი რამე სხვა გაგონებს სახელი გვარი ჯეიმს აბა Bond! აუ ხო ვიცი Bond! აბა არ მახსოვს სახელი კარგი გავიარე. არა ვერ გავიარეთ, იმიტომ რომ როგორმე უნდა აუჩო. ისეთი აი ჯეიმს ბონდი. აი წავიდა ასოციაციისკენ ჯაბა კი ბატონო ქართული სახელი რომელიც შეიძლება იყოს ჯეიმს ჯაბა კიდე რაღაც სხვადასხვა კონტექსტში ჯემალი გვარიც ისეთია რომ მივეხმაროთ ბავშვმაც კი როგორც მიკარნახეს თუმცა არ აუშავს ჯაბა ბონდი ბაღაც ყველაფერი წინ არის ჯერ პოლიტიკოსები რა ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის ჩავაბრუნოთ უკან და მარიკოს გადავცეთ კალათი მარიკო მზად ხარ წარმატებებს გისურვებთ და წამზომი ჩაირთო ჭიაურელის პერსონაჟი, რამდენი ბოროტი ამ ქვეყანაზე. ხო! სალა გუფალა აგერ არის. ხო, მე. შკარა. ცეკვა. ისა, კინტაური. ხო! მალე. ის რა ქვია, ისტორიული პერსონაჟი არის. ესე იგი, ჩვენი პრეზიდენტის გვარს მსგავსება. სააკაშვილი ხო არის, მაგრამ ეს არის გიორგი სააკაშვილი. სამი. ესე იგი, ძალიან მაგარი მომღერალი ჯაზი. კაცი, აქ იყო ჩამოსული ჯაზ ფესტივალზე, როგორ მიგახვედრო. ჯორჯ ბენსონთან აქვს დუეტი. ისა სპეინი იმღერა კიდე სპეინი ასოციაცია სახელმწიფო ყველაფერი გაგონებს გვარს რაღაცა სიტყვა იქნებ მიანიშნო მიახვედრო ელფოსტა ელჯერო დრო გავიდა მარიკო ბოლოს გააბრუნე 4 სწორი პასუხი ვაი რაში იყო ელფოსტა არ რაღაცებს ხედავ, მაგრამ არ ვიმაიმუნე. აურიე კარგად მანიკა ძალიან ნერვიულეს რამე მანიკა უკვე მზად არის და წამზომიც ჩაირთო ვაი ესა რა ქვია ვიცი მაგრამ ვერსნი მარიკო კარნახებს არ ვართ მანიკა რაც თავში აზრად მოგივა დაკავშირებით მაგ პერსონაჟთან ყველაფერი უთხარი გვარი შემიძლია გვარი არა არა ვინ არის კაცია ქალია მსახიობი მარიკო ნუ ეხმარები აი მე უთხარი კაცია მანიკა საერთოდ გამოვარდი ეხა ყველაფრიდან კაცია თუ ქალია ქართველია თუ არა ქართველი აი არ გახსოვს აბაზი თქვი აბაზი პერსონაჟის სახელს გავს პერსონაჟი ანუ აბაზი არის მიმსგავსებული ანუ ასოციაციით გავს ქართველია ხო მსახიობი ქალი თუ პერსონაჟია შეგიძლია ვინ თამაშობს ამ პერსონაჟს არ ეხა ავიჭერი ძალიან კინოში არის პერსონაჟი აბაზი ფილმის პერსონაჟს გიხსნის და დრო ამოიწურა ზარი აბაზი ზარი ძალიან მინდა რომ გამოიცნოს ნინუცა, მაგრამ დრო საცხოვრად ამოიწურა. ჩააბრუნე. არა უშავს ეს ბოლოს ჩააბრუნე და კალათი მამეც. საერთოდ გამახსენდა. მე თქვენ რა გიხარით? რას მერჩოდით, რა გინდოდა? სოფო ეს კალათი შენ ჩემგან დრო 1 წუთი გაქვს და წამზომი ჩაირთო. პინგვინი ზებრა
ასაკოვანი ფოტოგრაფი. ქართველი შიშველი ნატურების გადა ქართველი. კი. გავაგზავნეთ. სერიალის გმირია, გადიოდა, მე მგონი ისა. თურქუ არ ვიცი, მე მგონი თურქულია. არა. სერიალებს არ უყურებ. რა ხდა ჩიტის სახელს გავს? არ ვიცი, სერიალი არ მინახი, არც ერთ ყვილადებს ეგ მან. ეს არ ითვლება ახლა სახელი მიასკავს რა. რაღაცა ჩიტით მთავრდება. არ ვიცი, არ უყურებ სერიალებს. რატო ხარ გопроზებული? არა, თურქულ სერიალებს არ უყურებ. თურქულია დარწმუნებული ხარ? არ ვიცი, მართლა. სახელიდან რაღაც. ხო და ჩიტის ასოციაცია არის. არა. აბა ჩიტი რა. აი ჩიტა ხო, უფრო სხვა არა. არა. დრო ამოიწურა, ჩააბრუნე. აი მორკოტი კარგი, დრო უკვე ამოიწურა, გითხარი ვინ იყო? ისა ნარჩიტა კი არა და ისა კონჩიტა. კონჩიტა არ არის სერიალის სერიალი კონჩიტა არის მომღერალი, კონჩიტა არის მომღერალი, რომელიც გახდა ევროვიზიის გამარჯვებული. კონჩიტა არ არის სერიალის ძალიან მარტივი გამოსაცნობია და ამეთანხმებით კონჩიტა ევროვიზია 2013-ის გამარჯვებული, რომელიც გაიცნო მთელმა სამყარომ მისი ექსტრაორდინალობით. არა უშავს, ორი სწორი პასუხი ჯაბას და სოფოს. კალათი გადავაწოდოთ დათოს, იმედი მაქვს რომ მზად ხართ. და წამზომი ჩაირთო. პოლიტიკოსია. ჯონდი ისე? მაპატია ჯონდია ისე შეიძლება? კი, როგორ არა, დავაი, მიდი. შეიძლება, ვერ გამოიწვიოს. მიდი. პოლიტიკოსი მელოდი. ბაბათურია, მიდი. გაგძელე. დიუმას გმირი არის სამუშკეტერთან ერთად. კი, ეგ არის. მე რეჟისორი ეს რა ქვია, ბრეგოვიჩთან ერთად, ბერგოვიჩი უწერდა მუსიკას და ცნობილი რეჟისორია ანდერგრაუნდი, თეთრი კატა, შავი კატა. ასოციაცია რაც გაგონებს სიტყვა, რომელიც ახლოს სახელი მიუგავს ემილიას. არ შეიძლება. ეგ არის. აი, გაჩენდი. ბერგოვიჩთან ერთად რეჟისორი, თეთრი კატა. კულტურიცა. ხო. სწორია, გავაგზავნეთ ორი. მიდი. მე ეს რა ქვია, იაპონური მითოლოგიის დიდი დრაკონია, ფილმიც არის გადაღებული, აი როეშინია ის კინოში რო ამბობს, დიდი ის არის რა ქვია, საშნელი. რამე სახელი მიამბობს იმეს. ეს რა რო ქვია. ამოიწურა, როგორც ვკარნახობენ, ეს არ თქვა და ჩააბრუნეთ უკან. გადავდივართ ნინუცასთან და მანიკასთან, იმედი მაქვს მზად ხართ. ნინუცა, წამზომი ჩაირთო, დაიწყე რაც შეიძლება სწრაფად. იაპონური მითოლოგიის ესე იგი დიდი რაღაცა ესეთი საშინელი რა ხალხი ხედავს გარბიან გავს გორილას გავს სიტყვა გავს გორილას და დიდი არის და ეს მოდის ესე იმათაში მორიელი რა ვიცი მე გორილას გავს გოგო სიტყვა და დიდი ტიპია ესეთი მწვანეა დიდი ტიპია სახლებზე ადის ანგრევს დიდ ათებს ესე არყავს აქეთ იქით ველეშაპი გორილას გავს სიტყვა მანიკა გორილას გავს სიტყვა დიდი რაღაცა ესეთი მოშნი ტიპი არის ტიპი არ არის და ეს სახლებს ანგრევს და აბა გორილას რო ასათიანი. მიკარნახი. არ ვიცი გოძილა კარნახის თემა ეს. არა დედა გაგძელე, მაშინ სწრაფად გაგძელე. მიდი გოგო გაგძელე. ძალიან სწრაფად, თორე დრო ფაქტია. ფეხბურთელი, ქართველი, ძალიან ცნობილი. ალაძე. არა, მსახიობის მამა, იგივე სახელი და გვარი აქვს მის შვილს, რომელიც გიორგის რა ქვია პაიმერა მაშინ თამაში. აი ახლა გაიხარე. გაგძელე. პაიმერა დროს განერო. მეტყვია, როცა გავა. ამოიწურა. ჩააბრუნე ნინუცა. ორი სწორი პასუხი მანიკასთან. ძალიან ნერვიულობ, აი ძალიან გოძილა არა, მეტი არაფერი არ იყო. პირველი ტური ამით მიუახლოვდა დასასრულს და ამ დროისთვის 7 ქულით ლიდერობენ დათო და მარიკო. და თანაბარი ორ-ორი ქულა აქვს ჯაბას და სოფოს და მანიკას და ნინუცას. პირველი ტური მიუახლოვდა დასასრულს და სანამ მეორე ტურზე გადავალთ, შეგიძლიათ რეკომენდაციები გაუცვალოთ ერთმანეთს, უფრო რაზე გაამახვილონ ყურადღება, რამე შენიშვნა თუ გაქვთ და ასე მეორე ტური შემდეგ. ყველაზე ადვილია ერთი სიტყვა. პირველი მოგწონდა არა, ყველა სიტყვა ხო ვიცი. მარიკო, მაყოფილი ხარ შენი სხვა მეწყილი? რაღაცები წამოვა. მანიკას თუ მარიკო. შენ, მარიკო, კი. მარიკო, მარტო ჩემი თავცეთ მაყოფილი ვარ და დათოდიძე მაყოფილი ვარ. შვენიერია. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით უკვე მეორე ტურით, ასე რომ დარჩით პალიტრატივიზე და დაგველოდეთ.
გაგრძელებით მეორე ტურით გრძელდება გასართობის შოუ მიმიხვდი. ჩვენი მოთამაშეები უკვე ძალიან აზარტში შევიდნენ და ართმობენ ბრძოლას პირველობისთვის. იმედი მაქვს, რომ მეორე ტური არ გაგიჭირდებათ, თუმცა ცოტა ოდნავ უნდა გავართულოთ ამ შემთხვევაში წესი. როგორც პირველ ტურში იყავით ცივი ლაღები და თავისუფლები, მეორე ტურში ცოტა შეზღუდვა მოგიწევთ და ამ შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ ერთი სიტყვით უნდა აუხსნათ თქვენს მეწყვილეს, რომელი პიროვნება შეგხვდათ. დრო ისევ ერთი წუთი გაქვთ, თვითონ სწორი პასუხი კლავაც ერთი ქულა, თუმცა არანაირი მიმიკა, რაღაცა მინიშნება და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ ერთად-ერთი სიტყვა. იმ შემთხვევაში ცივად უნდა თქვა. ბატონო? ცივად. არა, ზოგადად ფილმად თქვია. ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ერთი სიტყვა და იმ შემთხვევაში თუ კი ორ სიტყვას გამოიყენებს რომელიმე თქვენგანი, ავტომატურად წყვილი წვეთს თამაშს და სხვა გადადის მომდევნო წვილზე. თუ გამეცნე რა მოხდა? ესე გაიცინებ. თუ ყველაფერი გასაგებია, ყავს ჯაბასგან დავიწყებ, ჯაბა მხოლოდ ერთი სიტყვა, ერთი წუთი. ვახე თავის დამოვარდა და კი ბატონო. გავშლით წუთები მე დათვალეთ. 1 კარგი. 2 სამზომი ჩაირთო, ერთი სიტყვა ჯაბა მხოლოდ. ერთი სიტყვა. დაშნა. მუშკეტერი. თქვა, სწორია? მუშკეტერი თქვა, უფრო სახელი არ თქვა კონკრეტულად. სახელი უნდა თქვა, აბა. სამი მუშკეტერი. ხო, მაგრამ რომელი პერსონაჟი ამოსულა? ისა რა ქვია, დარტანიანი. სწორია, გავაგრძელეთ. ესა, ო, პირამიდა. მუმია. კარგი გოგო ხარ? გავაგრძელეთ. ჩქარა. ფეხბურთი. ფეხბურთელი ვინ ამოვიდა? ფეხბურთელი ისა ყიფშიძე კი არა და ისა რა ქვია. აბა იფიქრე, ფეხბურთელი ვინ ამოვიდა? ვინ გამოიწვია? ო, ეგ არის. გავაგრძელეთ. მიმიკები არა? წითელი. წითელი? ისა, კულტურისა? არა. არ მოიცანი. აბა წითელი, გააგრძელე, ჩამოყარე ვერსიები, ჩამოყარე და მივალ სწორ პასუხამდე. წითელი, რასთან იყო ასოცირებული? გაიხსენე, დროს მეტყვიან დათო. წითელი. და დამთავრდა დრო როგორც გარდახობენ. გვერდწითელი ჩააბრუნე ჯაბა. ჯაბა გვერდწითელი ჩააბრუნე, იმიტომ რომ შეიძლება ამოვიდეს თქვენ ვერ გამოიცანით. სამი სწორი პასუხი სოფოს და ჯაბას. არ არის ცუდი. ის არის ისინი აღარ. ისინი უნდა გადავიდეს მე შემდეგ. მარიკა უკვე მზად არის. რაღაცა მოიცადე. ესე დავწდები. როგორც გინდათ ისე დაჭერეთ. მზად ხართ და წამზომით ჩაირთო. Think. არტურ ფრანკლინი. ეგ არის. ერთი სიტყვა მარიკო. ფილმი. კარგი, ეხა გაიხსენე ფილმთან დაკავშირებული. აბა, ფილმს ვინ უკავშირდება? ვერსიები შეგიძლია ჩამოყარო დათო და მივალ სწორ პასუხამდე. მიმიკები. აბა გაიხსენე მსახიობები ვინ იყვნენ, ასე შემდეგ ფილმთან კავშირში ვინ იყო? ფილმი. თევზის სახე ჩამოყარე მაგაი ვერსიები ფილმი. შეგიძლია რომ დაასახელო შეცდომითაც. ქვი, რამე თქვი და მივალ ეს არა ქვია. კოსტურიცა. გავაგრძელეთ. ელჯერო. ხო. მეტყვიან. წყალი. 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 ენის წელზე მადგას თუ რა როგორ არის? დამთავრდა როგორც მატყობინებენ, ჯერო სამწუხაროდ ჩართვლით. რამოდენმე უნდა ჩააბრუნო მგონი. რამდენი გვაქვს? 3 და გითვლით 2, იმიტომ რომ ელჯერო სამწუხაროდ არ ჩაგეთვალეთ, იმიტომ რომ ელ რეალურად სიტყვა არ არის და არის სახელი სხვა. ანუ ელჯეროს ვაბრუნე. ელჯერო ჩააბრუნე და ორი სწორი პასუხი ამ შემთხვევაში დათოს და მარიკოს. ვაგრძელებთ მანიკას და ნინუცას წყვილით. აი. მანიკა კარგად მოუვიდე თუ შეიძლება. გამოიყენე მხოლოდ ერთი სიტყვა. და წამზომით ჩაირთო და იწყე. ჩაირთო. ჯერონიმო. ელჯერო. აჰა, გავაგრძელეთ. გმირი. აბეზარა. აბა ჩამოთვალე გმირები. არა, სხვა. მეტი არაფერი აღარ უთხრა მანიკა და შენ ჩამოყარე იდეები ნინუცა გმირი. ხო. ვაი. მომღერალი. გაიხსენე ვინ ამოვიდა მომღერლები და ჩამოვიდა. ვერწითელი. არა. ელჯერო წაღარი. მომღერალი. აბა ვინ იქნება მომღერალი? კონჩიტა. არა. მანიკა არაფერი აღარ უთხრა. არა, ნუ შენ მეუნები, ვაიმე, მომღერალი. აბა გაიხსენე. არა და ფრანკლინი. არა. აბა კიდე ვინ იყო? მიდი გთხოვნი. მანიკა არ უკარნა ხო კიდე ვინ იყო მომღერალი გაიხსენე. ნინუცა და თქვი ყველა. კონჩიტა, ვერტიკალი. დრო. ელჯერო. დრო. მეტყვიან დროს.
დრო გავიდა როგორც ამალე მათქანებენ. მუცელინო აჩორე. ორი სწორი პასუხი მანიკას და ნინისოს რაც ვერ გამოიწვია. ერთი რაღაც მინდა გითხრათ, ანუ როცა პიროვნებას ვერ გამოიცნობს თქვენი მეწყვილე, ნუ დაასახელებთ ვინ არის, ისე ჩაბრუნეთ, იმიტომ რომ შეხვდება სხვას და გაუმარტივდება ამ შემთხვევაში გამოცდება. მოკლედ, გრძელდება. ჯაბა მომზადა უკვე. შამფური რატო? ქართული ენა ბორძიკია გაჩერდით. ვაგრძელებთ მეორე ტურს და ამჯერად ვსვლით როლებს. თქვენი ფლანგი აუხსნის მხოლოდ ერთი სიტყვით თქვენს მეწყვილებს. პრინციპი იგივეა, დრო ერთი წუთია, ერთი სწორი პასუხი, ერთი ქულაა და ყველაფერი გასაგებია. მე მგონი, წამზომი ჩაირთო, სოფო მხოლოდ ერთი სიტყვა. ისა ერთი სიტყვა. მებრძოლი. ჯაბა, გაიხსენე ხა მებრძოლთან კავშირში ვინ შეიძლება ყოფილიყო აქ ამოსული. გაიხსენე ვინ იყო? იმიდან ამიდან სოფო შენ არაფერი აღარ უთხრა? დარტანიანი არ არის, ამოსულია უკვე სოფო. მებრძოლი ვინმე ყავდა, მოყვა. აბა გაიხსენე. კი. აუ, მებრძოლი ამოიგე და არ ვიცი. რამენაირად იქნებ როგორმე გამოიცნო. არ მახსოვს. რა შეიძლება მებრძოლი. იდეები რაც მოგივა, რაც გაგახსენდება იქნებ. მებრძოლთან ვერ ვაკავშირებ. შეიძლება არც იყოს დაკავშირება არაფერს შეგ. როგორ არ არის? მაინც რაღაცები თქვი, რომ იქნებ მივიდეთ სწორად. რემბო რა. არა. ტანკი არ ვიცი. მებრძოლი სხვა რამე გეთქვა. ნუ რას ვიზავთ? თქვა ხოლმე. მანიკას უნდა დაიწყო. არა, მანიკა არ უკარნა. არა. სამწუხაროდ დროს ამასობაში გაიგარა. არ თქვა და ჩააბრუნე იქ კალათში. 0 ქულა ამ ეტაპზე სოფოს და ჯაბას. გადავდივართ დათოს და მარიკოს წრეზე. მირი სილოგ. აურიე დათო შეიძლება. აურიე, აი, ყველა ნახა. ზეგლი თქვი და ეგარ. გაკეცილია? დავარ სარდალი. აი ერთი დაიჭირე. იყოს სიჩუმე, რომ წყვილს გაუმარტივდეს უფრო გამოცდება და წამზომით ჩაირთო. წყალი. ბაბაჯანი. გავუწერე. ერთი სიტყვა. დრო სააკაშვილი. გიორგი. სააკაძე. სწორია, გავაგრძელეთ. შეიძლებოდა. კეთოს კითხა თქვენსა და ილარიონი. დუმბაძე. აბა, სწრაფად ცოტა. ერთი სიტყვა. ვაფშე არა. მოცეკვავე. დათო, მეტი არაფერი. მარიკო, მოცეკვავე, რასთან შეიძლება იყოს ასოცირებული იდეები, რაც მოგივა, ყველაფერი თქვი. ვინ ყავდა? რაც თავში მოგივა, ყველაფერი თქვი, რომ იქნებ მივიდეთ სწორ პასუხამდე. არასწორად. მოცეკვავე. იყო ეს დასახელებული? იქნებოდა აუცილებლად. კი. დათო, მიხდი შენ? გავიდა დრო როგორც უკარნა ხოლმე ჩააბრუნე და არ თქვა ვინ იყო. 3 სწორი პასუხი და ჯამში 5 ქულა. სამი, რაც ხუთი ვერ ნამდვილად არ გამოიცანე? არის ცუდი. აბა რა. მანიკა აა, სამწორგი. ვაგრძელებთ ნინუსას და მანიკას წყვილით, ძალიან სწრაფად 1 წუთი და დრო წავიდა. ჩქარა. ერთი სიტყვა. რათულია? მოყერალი. მანიკა, გაიხსენე. ჩამოთვალე ყველა ვინც ამოვიდა მოძებნები. აბა კიდე. ხო. კიდე. გვერდითელი. აბა კიდე. ვაფშე არ მახსოვს. ის ერთი დარჩა, ის ერთი. ერთი დარჩა. აბა ვინ იყო? გაიხსენე დაძაბეგო კონჩიტა. ვერ გაიხსენებ შანსი. არა, კონჩიტა. არა, უნდა ვინ იყო გაიხსენოს. მომღერალი? მართლა არ ჩვენ მახსოვს. კი გვაწყობს ისე ეგრე რომ ის აბა ვინ მანიკა? აბეზარა. აბა. ხომღერის. აბა როგორმე მანიკა დაძაბეგონება. შანსი არ არის, არა. რატო? ნუ ეუნები ვერ გამოიცნობ. გავიდა. მაინც ვაცდი ის ერთი დარჩა. გავიდა როგორც კანა. ანუ ის იმეც არ ვამბობ, ხო? არა, გვაქვს ჩაბრუნე ხო ნინუცა. კარგი, 0 ქულა ამჯერად მანიკას და
ეხლა შეგიძლიათ ვინმე თავი გახსოვს? და მეორე ტური. ეს პირველი იყო. 5 ქულით მეორე ტურში ლიდერობენ მარიკო და დათო, 3 ქულა აქვს ჯაბას და სოფოს და ჯერჯერობით 2 ქულა აქვს მანიკას და ნინუცას. რაც შეეხება 2 ტურის ჯამს, 12 ქულით ლიდერობენ მარიკო და დათო, 5 ქულა აქვს ჯაბას და სოფოს და 4 ქულა აქვს მანიკას და ნინუცას, თუმცა ყველაფერი არის წინ და მესამე ტურში ერთი სწორი პასუხი უკვე არის 2 ქულა და როგორც წესი, მესამე ტური არის ხოლმე გადამწყვეტი და შესაძლოა ბოლო ადგილზე მყოფი წვლილი წამოვიდეს პირველ ადგილზე, ასე რომ მაქსიმალურად უნდა იყოთ მობილიზებულები, ძალიან უნდა მოიდომოთ და ამჯერად უკვე ბუნჯურად აუხსნათ თქვენს მოწყვილეს. ის პიროვნებები, რომელიც შეგხვდებათ ბრუნდებით რეკლამის შემდეგ უკვე მესამე და ყველაზე სახალისო და რაც თავია გადამწყვეტი ტურით. ბრუნდებით მესამე გადამწყვეტი და ყველაზე სახალისო ტურით და მე დარწმუნებულია რომ ჩვენს მოთამაშეებთან ერთად ეხა ჩვენი მაყურებელი ძალიან ბევრს იცინებს, გაერთობა და იხალისებს. მესამე ტურში ძვირფასო მეგობრებო, თქვენ ცოტა ხნით უნდა დამუნჯდეთ. გამოიყენოთ მხოლოდ ხელები, ფეხები, იცეკვოთ, რაც გნებავთ თუ რამე რეკვიზიტი მოგეწონათ, შეიძლება ესეც გამოიყენოთ. ოღონდ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ამოიღოთ ხმა, როგორც კი ამოიღებთ ხმას, ავტომატურად თქვენი წვილი დატოვებს თამაშს და სულ გადავა შემდეგ წვილზე. ამ შემთხვევაში ერთი წუთი გაქვთ, მაგრამ ერთი სწორი პასუხი უკვე ერთის ნაცვლად არის 2 ქულა, ასე რომ შეიძლება ყველაფერი თავდაყირა დადგეს, ბოლო ადგილი წინ წამოიწიოს და ასე შემდეგ. მე წარმატებებს გისურვებთ, ჯაბა, ხო მობრძანდეთ ჩემთან. შენი სიმღერა, ეს შემთხვევა. უნდა ადგე, იმიტომ რომ უკეთ აუხსნა სოფოს ამ შემთხვევაში ის პიროვნებები, რომელიც იქნება გამოსასწორ. რომელიც კი და ნერვიულებია მაგარი და ეს არის. ავიღო ეს, დავიწყო უკვე, ნახე, ხო? კი ბატონო. კაი. ბაბაჯანა. გავაგზელეთ. კიდევ უკვე მიხდა რა გოგოა რა გვია. ხო. ეო, საკათე. გიორგი საკათე. არა, შვილო, ამაშლება სააკაზე ესედა. მე ეს დარტანიანი. სააკაზე. ნუ ლაპარაკობ. უხმოდ გააკეთე ჯაბა. ფეხბურთელი ისავდა. ვაიმე! მე მონიშნულია ესენი. ჯაბა ხმარობა. ვინ იყო? გაიხსენე ფეხბურთელი. გაიხსენე. მესხი. მესხი. აჰა, ეს. დროზე. მე დროზე შეგავაშა. ფრანკლინი. ანიშნე კაცია, ქალია. ელტონ ჯონი. არა. ელჯერო. 4 გავაგზავნეთ. დროზე. ხო. დაგვიწვა ჯაბამ ყველა. მელიმონ, აი ფრანკლინი. ქალია, კაცია. გვერდითელი. მოიგეს ყველაფერი. გაჩვენდი. დრო გავიდა. ბოლო უკან ფალა, ჩააგდე. შვილო. ეს რა იყო? ბოლო უკან ჩააგდე. ერთი წამით 6 სწორი პასუხი და 12 ქულადულად. მარიკო, დავიწყეთ, წამზომი ჩაირთო. უხმოთ. ფუფალა. გოძილა. რა? გაჩერდი ბიჭო. დათო, შეგიძლიათ კითხო პერსონაჟია ქალია, კაცია, რა? ეს არა ქვია, გაკითხე, მომღერალია, ხო? ეს არა ქვია. მომღერალი არ არისო. კითხე, მსახიობია. მსახიობია? გიმრია პერსონაჟია? ესა. ვაიმე. გამიცივდა წელი დრო. მარიკო, რა იხარ, რაღაცა სხვა ეტაპზე გადადი და სხვანაირად აუხსენი. აბა სხვანაირად მითხარ კიდე რამე. კაც. გააგზელე. რა ვქნა, როგორ აუხსნა? არ გავიდე. ვაიმე, ვინ იყო? ნიფტი. დრო ვაიმე, ვერ მივხვდი. ჩავაბრუნოთ. ორი ვაკ. დუმბაძე იყო. დუმბაძე იყო. მანიკა. არა უშავს, 2 პასუხი და 4 ქულა. ის რა იყო? მანიკა მზად ხარ? დაიწყე. ხმა რა მოიღო ოღონდ. ელტონ ჯონი. არეტა ფრანკლინი. ელჯერო. რატო? მორლი მონრო. 4. ვაი. ხმა რა მოიღო?
მანიკა სწრაფად. მანიკა. წერალი. კითხე, ქალია, ქალია. კაცია. კაცია. წერალია. წერალია? პერსონაჟია? კიდე არა ხო არ კი, შეიძლება, კიდე არა. თავი ხმარა. წერალი არ არის? ეს? გელა. არ ვიცი. სხვადასხვა ახლა იდეები ნინუს არაც გაგახსენდა. სხვადასხვა დამიხსენე, რაღაცა რაღაცა მიმიკა იქნებ, რაღაცა რეკვიზიტი ხო არ მოიშალებ რამეს. ვერა. მადლობა. გავიდა. რა როგორ უნდა ახსნა მითხარი? ნინუს არ ამეიქნებ. რა მოიფიქრე? არა, ნუ ვერ ვფიქრობ ახლა ვერ ვფიქრობ. წერალი გაიხსენე იმ სიტყვები. მანიკა ხმას შეჭრა. დრო გავიდა, ეს ჩააბრუნე ჯაბა უკან. რა უნდა მექნა? 4 ზორი პასუხი. გაგაკეთებინა, იმ წერალი რა ნაირად 4 ზორი პასუხი და 8 ესე ვთქვი. რა გინდა მანამდე რა მაგრაო. ოლებს სოფო ჩემთან მოდი რა უკეთ დაგინახოს ჯაბამ. ხმა არ ამოიღო, რაც თავარია, სხვა შეგიძლია გაკეთო ყველაფერი, რაც თავში ასეთ მოგივა, ოღონდ უხმოთ. დავიწყეთ. მომღერალია, ქალია, კაცია, ესა ელჯერო, კარგია. გავაგზავნეთ. მადონა. ესა რა ქვია, არლეტა ფრანკლინი, გვერდწითელი, ესა მანლინ მონრო. ეს კაბარა და. ძალიან კარგად მიდიხარ. ელტონ ჯონი. ყოჩახ, მე მგონი ეს ყველი. ზიკი ტიკი ტიკი ტიკი. წინწავა. მადონა. არლეტა ფრანკლინი. გასდაეცე. ეგეც მომღერალი, კაცია, ელტონ ჯონი, არა, აბა ესა რა ქვია, ვაიმე კიდე კაცი ვინ იყო, ესა რა ქვია, ელჯერო არ არის, ელჯერო, არა, აბა კიდე ვინ იყო, კაცი ვინ იყო, ვაიმე მაგის ვინ იყო კიდე კაცი. რა, კენი, ნუ კენა. ვაიმე ეს რა. ჩელენტა. ჩელენტანო ჩავაბრუნოთ უკან. 4 სწორი პასუხი იყო, კიდე 8 ქულა. 4 იყო. 4 მომღერალი იყო. 4 იყო და 8 ქულა. ჩელენტანო არ ჩაიწერა. არა, ეს გაგეკეთებინა რომ დადის ჩელენტანო, მე ყველა მღეროდა და გადავირი. გადაღება ყველაფერი მოვიდა. ნადوان კარგად ახსნა. დათო მზად ხარ? გოლი. აბა ყურადღებით და წავდები ჩაირთო. უბეგარია. შეიძლება ახლა პირითა ჩვენა. ჩვენა და ეგ არ არ შეიძლება. ჯინჯხელი ხარ პირითა ჩვენა. აბა. კაცია ქალია. მე ვიცი. არ მუმია. გაგზავნე. შენ დრო აღარ არის. ისა მეჩიტოვი. გავაგზავნეთ. გარტანიანი. ეგ გაპაფსავდა უკვე. კინტო. ბაბაჯანა. დროზე. ისა სააკაძე. რამდენი ერთი რა გავიდა და ბოლოუკან ჩააბრუნე. ბოლოუკან ჩააბრუნე 7 სწორი პასუხი და 14 ქულა. ის ჩაება. არა, ტომზე სიტყვა არ მომიგია, რა გინდა? ერთადერთი სიტყვა არ მიყავს. არ გითხოვ, შეგიძლია. აბა დაიწყე. ვაი. კოსტორიცა. გავაგზავნე. მესხი. ეხლა ადვილი პირველია. ო, ეგ ადვილი. ფოკალა. ვისა გოძილა. ვაი. არეტა ფრანკლინი. ჩელენტანო ვინ? გაგზავნე. არის კიდე? კი. კიდავრი. კიდავრი თქო თქვი. არა. ხო.
გავიდა დროს ან თუ ხარ არა უშავს 7 სწორკასკუ და 14 ქულა მესამე ტურის შედეგებს წარმოგიდგენთ და მე უკვე საბოლოოს 28 ქულა დააგროვეს მესამე ტურში დათომ და მარიკომ 22 ქულა ნინუსამ და მანიკამ და 20 ქულა ჯაბამ და სოფომ კი 20 ქულა ჯამში დაგროვდა თქვენი წყვილის მიერ მესამე ტურში და მთლიან შედეგებს წარმოგიდგენთ მას შემდეგ რაც თქვენს აზრს გავიგებ რამდენად გაერთეთ ამ თამაში დაწყდა ნერვები მანიკა შენგან დავიწყე დაწყდა ნერვები შენ თავზე მეშლება ისე ნერვები რომ ალბათ დღეს არ დამეძინება პირველ კურსს ვერ ვინელებ არა შეგვეძლო უფრო კარგი შედეგი ქონოდა და მომწეს WhatsApp-ში გოგოამეს არა როგორ ვერ გამოვიცანე რაღაცა გამოვიცანე როგორ ვერ ახსენი ხო მარიკო შენ რა სიტყვი ვიტყვი რომ ანუ ყველა ვარიანტში შემდეგ მომსვლელებს მიცემ რჩევას რომ პირველ ტურში რაც შეიძლება ბევრი ქულა დააგროვო იმიტომ რომ პირველი ტური არის ყველაზე გადამწყვეტი და მე უკვე პირველ ტურში დაგროვებული ქულებით შედეგი გაქვს უკვე მესამე ტურშიც ასე რომ ნერვიულობა ყველა ვარიანტში იქნება ღელვა ხელები გამეყინა სისხლი გამეყინა თმები გამიტეტა კიდე გვიდა თამაში და მე კიდე ვიცი აუცილებლად დაგხვეჭე ძალიან სახალისო არის და ძალიან მაგარი გადაცემაა სოფო რამდენ კმაყოფილი ხარ საკუთარი თავით პირველ მე საკუთარი თავით კმაყოფილი არ ვარ მაგრამ აღმოვაჩინე რომ რაღაც მომენტში აზარტული ვარ იმიტომ რომ ეხლა მინდა რომ კიდე ვითამაშო რაღაცა ხო და ისე აკეთა რომ ქალოთად მე წავიდე და ეს ფურცლები გაგვაყარა ესენი არა ძველი ფურცლები ისე იყო პირველი არ ყოფილა კარგი იდეა ამ შემთხვევაში ესეა გადაჩუჩულება თქვენმა ესე გადაცემამ გახსნა სოფოს ცხოვრება და რაღაც ახალი დაანახა მის თავში შენ შეგიძლია კიდევ მეტი გახსნა შენს თავში და მარიკოს თან მიხვიდი აგერ პირველ თამაშო ასევე და იქაც კიდევ რაღაცებს გახსნი წარმოგიდგენთ ვინ გახდა დღევანდელი თამაშის გამარჯვებული 40 ქულით დღევანდელი გადაცემის ლიდერები გახსნენ მარიკო ებრალიძე და დათო ველიჯანაშვილი ოცი ქულა მანიკას და ნინუცას და 25 ქულა აქვს ჯაბას და თქვენ გელოდებით ნახევარფინალში თქვენ გემშვიდობებით და ძალიან დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად იმედი მაქვს გაერთეთ დღევანდელი გადაცემა ამით დასასრულს მივახო და დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად იმედი მაქვს რომ განიტვირთეთ გაერთეთ იხალისეთ ჩვენ კი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით და მომავალ პარასკევს უკვე სხვა სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით თქვენ კი დარჩით პალიტატივიზე და დაგველოდეთ